დილამშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. ნახეთ ნინოს გამოგზავნილი კავა ჩავიცვი, გამოგზავნილი კი არა, ნაჩუქარი, ჩემი მოლის საჩუქარი, ასე ვთქვათ. ნახეთ რა ლამაზია. ნახეთ, მე ასეთ იმას სიგრძეს არ ავხმარო, მუხლზე არის. ძალიან ლამაზი არის ესე. მაგრამ აი არ ავხმარებ ასეთ სიგრძეს ხომ, მაგრამ არ ვიცი როგორ შეარჩია ნინომ ძალიან მომეწონა. თან მითხრა რომ ჟანა ვეფხვის წელიწადიაო და იმიტომ აგირჩიო ესეთ ფერებშიო. ჩემო საყვარლებო, როგორ მიყვარხართ? ყველა ძალიან მიყვარხართ. დღეს არის ნიკას დაბადების დღე. უმღერო? დილასაც უმღერე უკვე. კიდევ უმღერებ. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ნიკას დაბადების დღეა. დიდი მადლობა, ვინც მომილოცეთ, უკვე მომილოცეს. ჩემო გოგოებმა, პირადში მომწერეს, ბევრმა მომილოცა ნიკას დაბადების დღე. არ ვიცი, ნიკას არ გადაუწყვეტია ჯერა უნდა. არ ვიცი. ერთი სიტყვით, ჩემო ძვირფასებო, კიდე მინდა წავიკითხო ეს კარნეგის წიგნზე რაღაცა ძალიან მოკლედ არის ამონარიდი და მინდა კიდე ერთხელ წავიკითხო და გეტყვით რატომაც ვკითხულობ ამ ყველაფერს. კამერა რაღაცა ეს ხო არ დავდგას. მან კიდე დავდგათ ესე და სკამი დავდგათ ესე. აბა რა სიტყვით. ხო არის უკეთესი. ცოტა მოვწიოთ უფრო კარგად გამოვჩდები. აი ესე. გონი უკეთესია. აი ესე. ესე იგი კარნეგის სიტყვები. კარნეგის სიტყვები კი რა მონარიდია, ნუ ალბათ შეჯამება მთელი იმისი წიგნისა. მან ჩამოაყალიბა უკონფლიქტო და წარმატებული ურთიერთობების თეორია, გუშინ მათი არ მაცდიდა, რომ კარგად წამიკითხა. იგი აღიარებდა და ცხოვრობდა პრინციპებით, არ არსებობს ცუდი ადამიანი. ძალიან მომეწონა ეს სიტყვები, გუშინაც გავამახვილე ამაზე ყურადღება და დღესაც რა თქმა უნდა ვამბობ, რომ ვეთანხმები მას მე ამ სიტყვებში. არამედ არის უბრალოდ გაუგებარი გარემოებები, რასთანაც ბრძოლა შესაძლებელია და არღის ამის გულისთვის სხვა ადამიანების ცხოვრების და ხასიათის გაფუჭება. ეხლა ნახეთ, რამდენიმე კომენტარი დაიწერა ჩემო ძვირფასებო, ჩემთან და შეიძლება ამასთან დაკავშირებით კომენტარი არც გამეკეთებინა, მაგრამ უკვე სიკეთე შემოიტანა ამ წიგნმა ჩემს სახლში. რაღაცნაირად, რადგან გუშინ ესეთი სიტყვები წავიკითხე, ვფიქრობ, რომ უნდა ვთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით. პირველ რიგში ისე ვიტყვი იმას, რომ ვეთანხმები იმას, რომ ცუდი ადამიანები არ არსებობენ, უბრალოდ რაღაცა გაუგებრობები ხდება ხოლმე ადამიანებს შორის და ეს იწვევს რაღაცა წყენებს და რაღაცა უსიამოვნებებს. რის გამოც მართლა არ აქვს ადამიანების ურთიერთობების გაფუჭება, რადგან ამ ყველაფრის მოგვარება შესაძლებელია. რამდენიმე კომენტარი დაიწერა იმასთან დაკავშირებით, ვითომ წუწუნებ. მე რაღაცაზე წუწუნებ. ეხლა ნახეთ, მე ყოველთვის გიზიარებდით ჩემ ცხოვრებას, ჩემო ძვირფასებო, ყოველთვის ვამბობდი, აი თუნდაც წნევის აპარატზე რომ მინდა წნევის აპარატი ვიყიდო, დავუშვათ, მინდა ესეთი ჭიქა მომწონს ვიყიდო, მინდა ესეთი დეფში მომწონს ვიყიდო, რაღაცა დივანზე ვლაპარაკობდი, მინდა ვიყიდო, ანუ მე ჩემ ცხოვრებას გიზიარებ და რატომღაც გუშინ და არა, მარტო გუშინ რო ყოფილიყო, შეიძლება ამაზე არც გამემოხილებინა ყურადღება, მაგრამ წინა დღეებშიც იყო მსგავსი რაღაცა კომენტარები. ნახეთ როგორ არის
და ტრაბახობო კიდე რაღაც ეს იყო რაღაცა ისეთი გულსატკენი ძალიან ჩემთვის, რომ ვითომ მე ნიკაზე რო ვთქვი, კარგი გემოვნება, ამაზე ვტრაბახობ. აი ძალიან გულსატკენი იყო ეს ჩემთვის, ჩემო ძვირფასებო და რაღაცა მართლა ვფიქრობ, რომ ცუდი ადამიანები კი არ არიან. საერთოდ არ არსებობენ ცუდი ადამიანები, უბრალოდ ეს ყველაფერი გაუგებრობებია. ეხლა ვფიქრობ, რომ რადგან რამდენიმე საჩუქრები გამომიგზავნა და მივიღე რაღაცა ამანათები, ვფიქრობ, რომ ამის ფონზე უკვე ჩემი სიტყვები რაღაცნაირად წუწუნად ჩანს, თუ წუწუნად აღიქვავთ, არ ვიცი, ნამდვილად არ მიფიქრია და საწუწუნო საერთოდაც არაფერი არ მაქვს ჩემი ძვირფასებო. მე როგორი ვარ იცი? გაჭირვებაც მქონია, არ მინდა ჩემ თავზე ძალიან ბევრი რაღაცები ვილაპარაკო. საწუწუნო არაფერი არ მაქვს. 450 ლარი დავხარჯე ნაძვის ხეში თავის მორთულობით, არა 350 ლარი, სადღაც 400-მდე, ზუსტად არც ამაქვს ბოლომდე დათვლილი, ვერ დავამთავრე ჯერ. ხო იცით, რომ აი თითქოს რაღაცა ღარიბია, მაინც რაღაცეები უნდა. ანუ საერთოდ არაფერი არ მაქვს საწუწუნო და ეხლა ბავშვს რო რაღაცა სპორტული სყიდვა უნდა, რა თქმა უნდა, ამის სყიდვას მე შევძლებ ჩემი ფინანსებით. მე ვიცი ხოლმე ყოველთვის რაში რა უნდა დავხარჯო და ძალიან ცოტა რომ მქონდეს, აი ძალიან ცოტა მქონია თანხები, მაინც ამაქვს ხოლმე იქიდან რაღაცა გადადებული ისეთი მომენტისთვის, რომ უცბად რომ დამჭირდეს, მქონდეს რაღაცა საშუალება. აი სულ რო გაქვს 50 ლარი და იქიდან რომ რაღაცა 5 ლარს შეინახავ და 10 ლარს შეინახავ. ყოველთვის აი ესე ვაკეთებ ხოლმე და ვიცი ყოველთვის რისი საშუალება მაქვს, რამდენი საშუალება მაქვს, რისი ყიდვა მინდა. მე უბრალოდ ვთქვი, რომ რაღაცნაირად ისედაც ვფიქრობდი ხოლმე, მათ ეს სუერთი სპორტულები რო აცვიათ, თქვა მეთქი ამასთან დაკავშირებით, რომ ვაპირებ ყიდვას ამისას უბრალოდ მოხერხებაც უნდა რა, რომ წახვიდე ის ძველები და უპატარავ და რაღაცა და გამოვიდა. ჩაიცვი დედი და ეგრე გამოდი ვიდეოს ვშედებ. ჩაიცვი სიყვარულო და ეგრე გამოდი. ხო იცი შენ ჩაცმა. ხო იცი. და ვფიქრობდი მე თქვა, რომ რაღაცა ეს ძალიან კარგად ხმარობთ სპორტულებს და მინდა ვიყიდო მეთქი, უბრალოდ ეს ერთი რო აცვია მეთქი რაღაცნაირად ხუარა ჩანს, მაგრამ ნუ მეტი არ აქონდა ეხლა შარშან მქონდა, ორ-ორ საყიდულობ ხოლმე, 2 ხან 3-იც რა, რომ მქონდეს ესე შესაძლებლობა, წეს რაღაცა ვერ მოვახერხე, ჯერ ისედაც ეხლა დაიწყო ზამთარი. ასე რომ საწუწუნო ნამდვილად არაფერი არ მაქვს ჩემო თბილებო. მე ვიცი ჩემი ბიუჯეტი, ჩემი შემოსავალი, მე რომ მეთქვა, რომ მათ ეს არ აქვს სპორტულები და ღიეთ დამეტოვა ეს თემა, ეს იქნებოდა ნამდვილად შეეძლოთ მიეწერათ ეს იმას, რომ ნახე თქვა და არაფერს ამობს ყიდვაზე და ესე რაღაცნაირად ფიქრობს, რომ ეხლა ამის ფულსაც გაუგზავნიან, ასაჩუქრად გაუგზავნიან. არა, ნამდვილად არა, მე ვთქვი, რომ უნდა უყიდო და თან ისიც ვთქვი, რომ ეს მათესთან საუბარს მოყვა რაღაცნაირად, რომ ეს თუ ხარჯიანია მეთქი, ფული მომეციო თუ რაღაცებს მელაპარაკებოდა და ისიც მივაყოლე, რომ ხარჯიანი თვე იყო და თუმცა მე გათვლილი მაქვს ყველაფერი, იმისთვისაც მაქვს შენახული. თანხები რაღაცა. კი, ეს ნამდვილად ასეა, რომ მთელი წელიწადი რაღაცა დანაზოგს ვაკეთებდით მე და გია და ფული ეხლა უცბად ქრება, ეს ყველა მიცის და ეს თვე რომ ყველასთვის ხარჯიანია, ესეც ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ჩემო ძვირფასებო, უბრალოდ მე როგორც მეგობარს, როგორც აი ძალიან ახლო დაქალებს, აი ესეთნაირად არის ჩემი არხი, ჩემთვის რაღაც ჩემი ოჯახი არის და რაღაცნაირად გაგიზიარეთ რა, რაც იმ წუთში ყოველთვის აი ესე ვაკეთებ, არასოდეს არ ავდგავ რაღაცა თემებს, რომ მოდი ეს ვილაპარაკო ან რაღაცა. რაც მომივა ხოლმე, უსბად ესეთი აზრი მომივიდა, რომ მათ ეს უნდა უყიდო სპორტულები და ვთქვი, მორჩა, მეტი არაფერი. რადგან საჩუქრებს მიგზავნიან, უბრალოდ აღარა მაქვს ამის უფლება, რომ ეს ყველაფერი გაგიზიაროთ, თუ ესია, არ ვიცი, ამაზეც შეიძლება დაფიქრება, რომ თქვენ სხვანაირად არ ვფიქროთ, უბრალოდ არ ვიცი რა. მე ამასთან დაკავშირებით ნამდვილად არ მეგონა, რომ
აი უცბად წამოვა ხოლმე რაღაცა ტალღა. უცბად წამოვა ხოლმე რაღაცა ტალღა, რომელიც ძალიან გულს მატკენს ხოლმე, იმიტომ რომ მე თვითონ შინაგანად საერთოდ არ მიფიქრია ეს. აი ნამდვილად არ მიფიქრია რა, როგორ გითხრათ რა, გულწრფელად გეუბნებით ჩემო მეგობრებო. გულწრფელად. ამ წიგნის წაკითხვას რა თქმა უნდა ვაპირებ, აუცილებლად ვაპირებ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს მონაყოლიდანაც ვიცი გიასთან, კარნეგის თვალთა ხედვა ურთიერთობებზე, მეგობრობაზე, ადამიანებზე ძალიან მომწონს და აუცილებლად წავკითხავ, მიმიარისვენებს. კიდე რისი თქმა მინდოდა. ძალიან გაინტერესებთ ხოლმე ნინოს ამბები, ჩემო ძვირფასებო. ნინოს ყოველდღე ვესაუბრები მე. ყოველდღე. და მე რო ვთქვი, რომ არასოდეს არ მივატოვებ ნინოს, ეს სიტყვები ძალაშია. უბრალოდ, თქვენ ხო იცით, რომ მე ვიდეოებიც ამაღებინეს და მათ ოჯახის წევრებს, მე არ ვიცოდი რომ მივედი, რომ ნინოს დები ყავს, თუ ვინმე ყავს, საერთოდ არ ვიცოდი. უბრალოდ გიამითრა, რომ ძალიან გაჭირებული გოგოა ჩვენ სოფელშიო და მივტანოთ საჭმელიო ჟანა. ანუ ყოველთვის მას გვერდში დავუდგები, რითიც შემეძლება. მას ნამდვილად სჭირდება ფსიქოლოგიური, სულიერი და ემოციური დახმარება, ნამდვილად სჭირდება ძვირფასებო, თქვენ გაიცანით უკვე ნინო. რამდენჯერმე ნინოსაც უთხარი, რომ ნინო მეთქი ძალიან არიან მეთქი, დაინტერესებულები, ჩემი მაყურებლები მეთქი და რა ვქნა მეთქი მივაწოდო ინფორმაცია, რა გავაკეთო და ჟანა ძალიან აქ თხოვარაო. რა თქმა უნდა ეს მათი უფლება არის, ნიკა ჩემი შვილია და ნიკას უფლებებიც კი დაცული არის, რო არ უნდა გამოჩენა კადრში, всё არ უნდა და არ აჩდება ნიკა კადრში. მე ყველას პატივს ვცემ, არ უნდათ მათ, რომ მათი ოჯახური ამბები რომ მითხრეს, რომ აიღე ვიდეოებიო, ვიდეოების მაშინ ვიავიღე იმ საღამოთივე, რომელ დღესაც დამირეკა იმ გოგომ. სხვათა შორის კარგი დები ყავს ნინოს, ჩემო ძვირფასებო. ერთი სიტყვით, აი ამის გამო ვეღარ გაწოდებთ მათზე ინფორმაციას, რომ თვითონ არიან წინააღმდეგები, თვითონ ნინოსაც არ უნდა, რომ მე ვისაუბრო მათ ოჯახზე და მათ პირადობზე. ისე ნინოსთან მაგ ყოველდღიურად უკავშირდები, არ გავადღე, რომ მე ნინოს არ დაურეკო. ველაპარაკები ხან ნახევარი საათი, ხან 1 საათი, როგორც ამაკ ხოლმე დრო. იმიტომ რომ ვიცი, რომ მას სჭირდება ეს სულიერი გვერდში დგომა და სულიერი დახმარება. ასე, რაც შეეხებოდა ნინოს ოჯახს, ამასთან დაკავშირებითაც მინდოდა 1-2 სიტყვით მე თქვა თქვენთვის, ჩემო ძვირფასებო. ეხლა გეტყვით, რა სიახლეა გუში ჩაიდანი რომ მიყიდა. იმ გოგომ ჩემმა საყვარელმა გოგომ ძალიან მიყვარხარ. სახეს არ ვამბობ ამ გოგოს, იმიტომ რომ თვითონ არა აქვს სურვილი, გერმანიაში ცხოვრობს. ბავშვებს გამოუგზავნა საჩუქრად. ცალ-ცალკე თანხა რაღაცა რაოდენობა. რაც გინდა უყიდეო ჟანაო, თუ გინდა ტანსაცმელი უყიდეო, თუ გინდა საჭმელი უყიდეო, თუ გინდა სათამაშო უყიდეო, რაც გაეხარდებათო. ეს არის უსაყვარლესი ადამიანი, ძალიან თბილი და ძალიან დახვეწილი, მოსიყვარულე, არ ვიცი. მე უთხარი მეთქი და თან ძალიან ქველმოქმედი გოგოა, ანუ მარტო მე ხო საერთოდ უცხოვარ მისთვის, რა თქმა უნდა, ეხმარება ძალიან ბევრ ადამიანს საქართველოში და არა მარტო საქართველოში. რა ვიცი, აი ძალიან ქველმოქმედი გოგოა, ძალიან საყვარელი ადამიანი არის. ხო, რაც შეეხება ქველმოქმედებას მოყვა, იმასაც ვიტყვი, რომ არ დამავიწყდეს ჩემო ძვირფასებო.
მე ჩემი წამოწყებული საქმე რაც არის, აუცილებლად გავაგრძელებ ამ საქმეს, თუმცა რაღაც სირთულეები მოყვა, გულგატეხილობა მოყვა, რაღაცა სიკეთეს რო აკეთებ და თითქოს რო ხელს გიშლის რაღაცა, სიკეთის გაკეთება რო გინდა რო და რაღაცა ძალა, ბოროტი ძალა რო ხელს გიშლის და გული გინდა, უნდა რომ გაგიტეხოს, აი ესე მოხდა. მადონასთან დაკავშირებითაც, ნინოსთან დაკავშირებითაც, მაგრამ არ არსებობს მე ამ საქმეს თავსად დავანებებ, აუცილებლად გავაგრძელებ. უბრალოდ რაღაცა პერიოდია ახლა ისეთი, რომ მე თვითონაც სახლში რაღაცა ვემზადები, ეს დეკორები გავაკეთე სახლისას, ახალწლო რაღაცეები და რაღაცა დრო არ მაქვს იმ წუთში იმდენი, აუცილებლად გავაგრძელებ ამ საქმეს. ამასთან დაკავშირებითაც მინდოდა და აი ქველმოქმედებაზე გამახსენდა. ვლაპარაკობდი იმ საყვარელ გოგოზე, რომელმაც ბავშვებს გარკვეული რაოდენობის თანხა ჩაურიცხა, რომლისთვისაც აი ძალიან მადლობელი ვარ. უზომოდ, უღრმესი მადლობა მას. თანხის რაოდენობებს გადავწყვიტე, რომ არ ვიტყვი ხოლმე ძვირფასო, იმიტომ რომ ზოგი ამდენს აკეთებს და უშუალოდ ხო საერთოდ რა. ნებისმიერ სიტუაციაში, მარტო ჩემ სიტუაციაში არა. მეც რო წავა და ვიყიდი და სხვებს დავეხმარები, შეიძლება გადავიღო ვიდეო რა ვიყიდე, თორე თანხებს არ ვიტყვი ხოლმე, ასე გადავწყვიტე, რომ არა ვთქვა, იმიტომ რომ ყველას არ აქვს ერთნაირად გააკეთოს და უშუალოდ თუნდაც საჩუქარი, თუნდაც რა ვიცი რა, ნებისმიერი სიყვარული ატარაც ძალიან დასაფასებელია და დიდიც და ბიბლიაში წერია ეს, რომ მცირედ შერდგულიო, დიდშიც ერთგულიაო, რაღაცნაირად ვფიქრობ, რომ თანხების დასახელებები მათ ეხლა იმ წუთში ადგა, იმ წუთში გამოვიდა. დოლარები აიღო კოხელში. მოდი შეგიკრათ შემოტკბილო, შემოსიყვარულო. და ამიტომ არ დავასახელებ ხოლმე თანხებს. უღრმესი მადლობა მას, მე ვუთხარი, რომ არ ვიცი მეთქი, მე გაოცებული ვარ ამხელა სიყვარულით, ამხელა სიკეთით. ადამიანი, რომელიც არ გიცნობს კარგად, არ უნახი ხარ და ასე არ ავიწყდება შენი შვილები, შენი შვილების დაბადების დღები, ზოგმა სიტყვიერად მომილოცა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის გაცემა, სიყვარულის გაცემაა ყველაფერი, ჩემო ძვირფასებო. და მე ამითი ძალიან მადლიერი ვარ, ნებისმიერი სიტყვიერად მომილოცავთ თუ ბევრმა ახლა მაგალითად ხატიამ ნიკას voice-ში უმღერა და გამომიგზავნა. ეს ჩემთვის არის ძალიან დიდი სითბო და ძალიან დიდი სიტყვო, არ ვიცი. ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს. უბრალოდ ერთი წუთით ნამდვილად ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს. კი, მიგეთი. არა, ის რეზინები იქ არის ჩემ მაზედებს. არა, არ მიკეთია მე ის რეზინი. წადია იქ ჩემ ტრილიაჟზე დევს. არა, არ მიყიდა. ერთი წუთი ვიდეოს დავამთავრებ, ხო დედი, გთხოვდე. ხო და რას ვამბობდი? ძალიან სასიხარულოა ხოლმე ჩემთვის ეს ნებისმიერი სიყვარულის გაცემა, რაც მოდის თქვენგან, ჩემგან, სიტყვიერი იქნება ეს, ფიზიკური დახმარება იქნება თუ სულიერი თუ როგორც არ უნდა იყოს, ძალიან დიდი მადლობა ყველასთვის ჩემო ძვირფასებო. ამ სითბოს დღეს ვიყიდი, სითბოსთვის და სიყვარულისთვის. ხო, ისევ იმ გოგოს მინდა დავუბრუნდე, მე ვუთხარი. რასაც აკეთებს შენ, იმხელა სიკეთეებს აკეთებს, იმხელა სიკეთეებს აკეთებს ჩემო ძვირფასებო, რომ მიყვება ხოლმე ძალიან ახლო ვართ ერთმანეთში, როგორც დები ესე, მე ვუთხარი, უკან დაუბრუნდება შენ შვილებს, იცოდე. ეს არის კანონი ბუმერანგისა, რომელიც მუშაობს. აუცილებლად ეს ყველაფერი წამოვა შენი შვილებისკენ. და მადლობა მეთქი ღმერთს, მადლობას ვუხდი ღმერთს, რომ შემახვედრა მეთქი მე შენი თავი.
და მადლობა ღმერთს, რომ არსებობენ ასეთი ადამიანები. რა თქმა უნდა, გითხარით, რომ მე გავაგრძელებ ისევ ჩემს საქმიანობას, დახმარებებთან დაკავშირებით, უბრალოდ ეხლა რაღაც ისეთი სიტუაცია არის, რომ დროს ვერ ავნახულობ. ეხლა ძალიან მინდა, დიდი გულით მინდა გავაკეთო ამანათი, ხო იცით, ჩემი ეკა, ჩემი თბილი. ერთი წუთი მათე და გავგზავნო თბილისში. ეკასთან საახალწლო ტკბილეული მინდა გავუკეთო, საახალწლო ძალიან ლამაზი ესეთი, რა ვიცი რა, პატარა ყუთი, რასაც შევძლებ, როგორც შევძლებ, მთავარია ეს იყოს სიყვარული და გამომდინარე სიყვარულით გაკეთებული. ეკა ხო იცით, ცხოველებს რომ გამოუგზავნა ძალიან ბევრი რაღაცეები სათამაშოებიდან დაწყებული და არ ვიცი, მოულოდნელი სიხარული რო იყო ეს ჩემთვის, საერთოდ არ ველოდებოდი მე მეგონა რომ სახში ქონდა უბრალოდ და ვეღარ გამოიყენა და იმას გზავნიდა და არ ვიცი, სუახლები იყო ნაყიდი და ძალიან ბევრი რამე იყო თბილებო, ხო გახსოვთ. მეც გამომიგზავნა ის პოლიცალი შაქრისა და ყავის ჩასაყრელი. ხო, მათეს ხო ის გამოუგზავნა იქუდეს ეს მათეს თარუარი და ხო ჩანს წითელი მანქანა პულტიანი, არ ვიცი, ძალიან მაგარი საჩუქრები გამოგვიგზავნა ეკამ და მინდა რაღაცნაირად გავახარო მეც და პატარა ამანათი გავუკეთოთ ტკბილეურისა, არ ვიცი კიდე რა შეიძლება რა ვიცი რა შეიძლება რაღაცას მოვიფიქრებ ამ ჭურჭელის ახალწლოთ რომ რაღაცნაირად გავახაროთ ძალიან მიყვარხარ ეკა ჩემო თბილო უზომოდ მიყვარხარ ჩემი გული ხარ მართლა ძალიან მიყვარხართ ყველანი კიდევ გამემეორებ ცუდი ადამიანი არ არსებობს მე კომენტარებს არ ავშლი თბილებო არც ისეთი პროგრამა არა მაქვს დაყენებული ჯერ მე მომივიდეს და გავფილტრო და მე გამოვაქვეყნო აქ YouTube-ს ესეთი ის საშუალება არა რასაცაც ერთ იდება ყველაფერი თქვენ მე ვაძლევ ყველას გამოხატოს თავისი აზრი არ ვიცი კიდევ ერთხელ ვამბობ რატო გამოჩნდა ესე არ ვიცი საერთოდ არ მიფიქრია ეს აი საერთოდ უბრალოდ ვიფიქრე რომ უნდა უყიდო ბავშვ სპორტულები და ვთქვი და მორჩა და გავრეცხე მეთქი და ეხლა ესენი ჩავაცვი მეთქი იმიტომ რომ სუის სპორტულები როაცია აი ამასთან დაკავშირებით მინდოდა რა უფრო მეთქვა რომ რაღაცნაირად სულ ერთი ძალიან კარგი სახმარია და იმიტომ აი არ მინდა ხოლმე გასარეცხი რო ხდება რა გასარეცხი რა 2-3 დღეში უკვე უცვლი და სხვებს ვაცმევ მათეს მაგრამ ზოგჯერ გამირეცხია და ისევ იგივეები ჩამიწმევია იმიტომ რომ ძალიან კარგი სახმარია რა სპორტულები ბავშვისთვის და რაღაც ამის თქმა მინდოდა და რატომღაც რა ვიცი არ ვიცი გამოვიდა სოფო ძვირფასო ეს გოგო არის ვინც ეს კომენტარი მომწერა მომდევს ესე იგი რა ვიცი 200 გამომწერი ვიყავით თუ 100 გამომწერი იქიდან და რა ვიცი ნამდვილად არ მიფიქრია ასე ჩემო საყვარელო რა ნამდვილად და ვწუხვარ თუ ასე გამოჩნდა გულში მე ხო ვიცი ჩემ გულში რომ არ მიფიქრია შეიძლება თქვენ თვითონაც ზოგჯერ ხომ იმ დღეს ერთმა მომწერა რომ მე ჩემი რაღაცა ტრაგედია მაქვს ცხოვრებაში და ზოგჯერ მივახლი ხოლმეო რა ადამიანს სიტყვებსო და მე შეიძლება ხან ვინანო და შეიძლება ზოგჯერ თქვენ თვითონაც ხართ რაღაცაზე ხოლმე გაღიზიანებული და უცბად რაღაცა დაწეროთ ისე რომ შეიძლება მე რეიფიქროთ აი არ უნდა დამეწერა რაღაცა თუმცა ამ გოგო მომწერა რომ დიდი ხანი ვიფიქრეო და ბოლო დავწერეო გავბედეო ამის დაწერაო და რა ვიცი რა მართლა არ მიფიქრია თუ გჯერავთ ჩემი გულიდან ამ მომავალი სიტყვების რომ ვამბობ ხოლმე ხლა ყველაფერს გიზიარებთ ვამბობ ხოლმე რომ დივან კრესლოს ყიდვა მინდა და რა თქმა უნდა 5000 ლარი ვიღის დივან კრესლოები და ეს არ ნიშნავს იმას რომ თქვენ მიყიდოთ დივან კრესლო ხო ანუ წუწუნებ საერთოდ არა მე ძალიან ბევრი გაჭირვებაც მაქვს გამოვლილი და ეხლა ნამდვილად არ მიჭირს ძვირფასებო რომ ვიწუწუნო ნამდვილად არ მიჭირს აი იმასაც ვიტყვი რომ ძალიან საყვარელი გოგო მყავს ერთი მე რომელმაც მითხრა რომ მინდა საახალწლო ფული გადმოგირიცხო და უარი უთხარი რა არა მეთქი რა არა იმიტომ რომ მჭირდებოდეს მეთქი ისეთი ახლო ვარ მასთან როგორც ჩემი და მე არ მიყვარს ადამიანების გამოყენება ძვირფასებო არ შემიძლია უბრალოდ მოხდა და ვთქვი ასეთი რაღაცა არა მეთქი მე რომ მჭირდებოდეს მე თვითონ გეტყვი მეთქი რომ გამომიგზავნე
და არ არის მეთქი ნამდვილად ახლა მაგის საჭიროება. მაგ მეთქი რაღაცა რაოდენობის თანხა რო ახალ წლისთვის გავაკეთო მეთქი რაღაცა პატარა სუფრა. არა მაქვს მეთქი ეგრე საქმე, რომ გამომიგზავნო ფული და თუ დამჭირდება მეთქი, მე თვითონ მეთქი გეტყვი. აი ესეთი რაღაცა ვუთხარი. ეხლა ხო ისმეს ის ადამიანი, სახეს არ ვიტყვი რა თქმა უნდა და ხო ეს რო სიმართლე არის, ხო იცის მა? მე არ შემიძლია ეს ძვირფასებო. ეს მინდა ნამდვილი ფული. ხო, ჩვენ ყველანი ვწვალობთ, ყველას გვიჭირს ჩემო თბილებო. მე ძალიან ცოტა როცა მაქვს, მაშინაც ვცდილობ, რომ სხვას გავუწოდო ხელი, სხვას დავეხმარო. არ მინდა კიდე ძალიან ბევრი ვილაპარაკო ჩემ თავზე. უბრალოდ რახანდაც წამოვიდა ესეთი კომენტარები რამდენიმე, ამიტომ მინდა რომ ეს ვთქვა. მიყვარხართ ძალიან ყველანი. ყველანი ძალიან. ადამიანი თვითონ მეუბნება უნდა გადმოგირიცხო და ანუ მე რო ესეთი ვიყო, ხო არაფერს არ ვიტყვი, მაშინ ხმასაც არ ამოვიღებ, მაგრამ უთხარი რომ არ არის საჭირო საყვარელო ეხლა. თუ იქნება ამის საჭიროება, მე თვითონ გეტყვი. რა ვიცი, და გული მეტკინა ნამდვილად, რომ ასეთნაირად გამოჩნდა. ეხლა აი ესეც ამანათი. მედიამი არ გამომიგზავნეს. აბა ვნახოთ დი. აქ არის ცოტა ტკბილეული მათისთვის, ეს ვიცი ზუსტად 100%-იანი. ეხლა ეს გოგო ვინ არის? ეს არის ჩემი თამუნა. ეს არის ჩემი თბილი თამუნა. ხატი რო გამომიგზავნა. მარიხნება ოცნებს რო უგზავნი. ვაიმე, სულ კოცნებს რო უგზავნიო, მარიხნება ჩემთვის ტკბილეურიო. მე გოდი გამანები თავი და ლაპარაკი გაქვს მათე. ძალიან საყვარელი ხარ დედი, ეხაც გაუგზავნე კოცნა თამუნადეიდას. არ აქვს ცხენოდა ხო ვიცი. კოცნა გაუგზავნე თამუნადეიდას, იმიტომ რომ აქ ტკბილეურია, სანამ გავხსნით. ეს ვიცი ზუსტად. აბა ვნახოთ ახლა. თამო, ხოიცით როგორ გამოგხომე. თამუნა არის წკრიალა თვალების გოგო. აი სული როგორიც აქვს და ბიბლიაში რო წერია რომ სულისაკე თვალები არის. ზუსტად ეგეთი თვალები აქვს თამუნას. თამუნა ჩემო საყვარელო. ძალიან დიდი მადლობა. წინ და წინ სანამ გავხსნი. არ ვიცი შენ რა იქნება. არ ვიცი არა დე. ხა უნდა ვნახოთ. ეს არის ფოსტისისა ალბათ. შეფუთული პარკი. ნამდვილ პარკი უნდა ითხოვდა. აბა ვნახოთ. ეხლა მათე იმედია დამაწყდეს ეს ის დავდოთ ცოტა ხანი. მათ ხო დამაწყდეს. თამო საყვარელო. როგორ მიყვარხარ? არ ვიცი როგორ მიყვარხარ. კიდე ბოხუარა და. Don't უნდა იდო. ესენი ძის დავალაგოთ. აი ნახოთ დედიკო რა. მე ამას აღარ უნდა გაქვს. ნამდვილში დავწერა. ვაკავხები არის. დავიღალე ესება. ვაიმე. ეს რებია მათესთვისა. სათვალე მოდი. რაც მინდა. სათვალე და კიდე სხვა რაღაცეებიც არის. მოდი აქეთ აბა. ერთიც. აი, ნახეთ რა საყვარელია მადუნაი. არა, დაიცა, დამაცადი ჯერ ესე დავიწყოთ. ესა ნასკები. ნახე, ამასაც სათვალეები უკეთია ბიჭო. კბილეული ხო გითხარით ვიცოდი. აგამომართვი ეს. ეგ მინდოდა. ორეო. ეს მიყვარს. უღრმესი მადლობა ჩემო საყვარელო. ეს მე მინდოდა. მოიცა გავხსნი ახლა დედი. მე ბარნი, მათე, ბარნი. მე ეგეს მოვა. კიდე რა. კიდე კიტკეტი. მოიცა ეს ცოტა. ცოტა კი არ არის, ეს მილიონია. დავწიოთ ერთი. დედა, მითხარი რომელი გავხსნათ? რომელი გავხსნა? დაიცა დიდი. რომელი
მიდი ბარნი ორეო დილა არის ჯერ არ გინდა დიდი ხა მოდი ბარნი ჭამი დილით არა უშავს ეს ნამცხვარია მაინც და შესაჭმელს არ ჭამია მაინც აჰა ხო გამოდი იქა თავი გიჩანს სულათა ჩანს იქითა ჯერა არა მომილაგებია ბოლო მოდი ეს გაიკეთე ხო რა ხო ძალიან გიხდება ეს საყვარელზე ხო კიტკეტიც ამფერია მოდი აი ხახლო მიდი აბა იქა და ჩაიხედე თან დაინახავ შენ თავს მიდი როგორ გიხდება მოდი ახლა აბა იდეა შენი იქნება ოქროს რაღაცა ხატი დეს თვილებო ხატი რა არის ეს რა ოქროს რაღაცა ეს არის ფაჩუჩები წინდები აი ცმევა იესოს ხატი დედა მე შევადარებ მაჩვენი დეცა ახლა უნდა მივიტანო კარგად გამოჩნდეს თამოსაყვარელო უღრმესი მადლობა ჩემო ძვირფასო ეს პატარა ხატი არის ეს არის ალბათ ნიკოლოზი ეს მე მგონი ნიკოლოზის ხატი არის გაჩვენი ნიკოლოზის ხატი სულ ყოველთვის მეტირება როცა ესეთი რაღაცეები მომდის საჩუქრად ჩემო ძვირფასებო არ ვიცი თვალებზე ცრემლები მატკება ისო რომ დავინახე ძალიან მიხარია ვერ წარმოიდგენთ როგორ მიხარია დიდი მადლობა თამუნა ხო იცით რომ არა მაქვს მე ხატები და ანუ ეხლა ვაგროვებ ანუ და რაღაცნაირად აღდგომის ხატი მქონდა მარტო პატარა პაწაწინა ხატი აი ჩემი ნაყიდი გაჩვენებთ აი ეს ძალიან დიდი მადლობა თამოსაყვარელო ჩემო ძვირფასო უღრმესი მადლობა ძალიან გამახარე ისე გამახარე რომ არ ვიცი რა მეც მინდა გავიდე და ვიყიდი კიდე მეც აღდგომის ხატი ძალიან მიყვარს ჩემო ძვირფასებო პირველი ხატია ეს ჩემი და იმიტომ ვიყიდი აღდგომისა რომ რაღაცნაირად მთელი ისტორია ანუ აქ არის ასახული როგორ განთავისუფლა იესო ჯოჯოხეთშიც რო ჩავიდა აღდგომის შემდეგ და განთავისუფლა იქ ყველა ანუ გაარღვია უკვე ეს რაღაცა სიკვდილი და ფაქტიურად აღარ არსებობს იესოს შემდეგ იმიტომ რომ განთავისუფლა ყველა იესო და ძალიან მიყვარს ხოლმე ეს რაც აქ არის ასახული და ესეთი აუცილებლად მინდა უნდა ვიყიდო შეიძლება მე ისედაც ვარ დასასვლელი ეკლესიაში უნდა წავიდე იმიტომ რომ გადავრჩიმე მანქანა რომ ეჯახებოდა მაშინ აღთქმასავით დავდე რომ ეკლესიაში აღთქმა დავდი ანუ და ეს აუცილებლად მისასვლელი ვარ და მინდა ვიყიდო აღდგომის ხატი გაჩვენებთ რა თქმა უნდა რომ ვიყიდე უღრმესი მადლობა ეს არის ჩემთვის ხოლმე ძალიან ემოციური ჩემო თბილებო იმიტომ რომ თქვენ იცით ჩემი ცხოვრება ხო იცით ყველაფერი როგორ ვიყავით რაღაცნაირად მეკითხებიან ხოლმე რა ზოგმა ალბათ არ იცის ზოგი შეიძლება ეხლა შემომიერთდა და მეკითხებიან ხოლმე რატო არის შენთვის ჟანა პირველი ახალი წელი და იმიტომ არის ჩემო ძვირფასებო ვინც არიცით რომ მე სხვა რელიგიაში ვიყავი 20 წელი და არ აქვს მქონდა ჩვენ ამის უფლება ძალიან მიხარია ეხლა ეს
იესოს ხატი რო დავინახე, ძალიან გული ამიჩუქდა, იმიტომ რომ არა მაქვს მე იესოს ხატი. მარტო ეს პატარა მაქვს აღდგომის. დიდი მადლობა თამუნა, უღრმესი მადლობა ამისთვის. კიდე აქ ისინი, ნახეთ. მე მაშინ მემითხრა, რომ ჟანაო არ ვიცოდიო თუ ესე გაგახარებდიო ამითო და უნდა გამოგიგზავნო საეკლესიო რაღაცეებიო და აი გამომიგზავნა. ეს მე მგონი ეს არის. ესე უნდა დადო. ამაზე და საკმევლისაა ეს. საკმეველი ხო, ესენი როგორ არის? არ ვიცი ზუსტად. ნახშირია. აუ, კაი სუნი აქ ნეტა იცოდეთ და ეს არის ისინი სურნელოვანი აქ უნდა დაინთოს მე მგონი ეს. ძალიან დიდი მადლობა თამნა, ეს ძალიან ემოციური იყო ჩემთვის და კიდე ტილოც არის, ნახეთ. რა ლამაზი ტილო არის, საახალწლო. ისინიც ხო გამომიგზავნა მე თამომ ჭურჭლის ტილოები. ეს ჩვეულებრივი პირსახოცი ტილო არის, ძალიან ლამაზია, ულამაზესი, აი ნახეთ. უღრმესი მადლობა ჩემო გოგო. ღმერთმა 1000-ად უკან დაგიბრუნოს ეს სიკეთე. და კიდე აქ არის პომადა, მე მგონი. არ ვიცი რა არის, ნახოთ. წითელი პომადა, მოწითალოფერი რო ამბობდი ხო ვიყიდე და კიდე გამოუგზავნე. აი ეივონისა, ეივონს ძალიან კაი პროდუქცია აქვს სხვათა შორის, თბილება კი, ნამდვილად დეკორატიული კოსმეტიკა აქვს, მე მუშაობდი ეივონში, ძალიან კარგი. ასე შემოგვიფასებო ძალიან, მაგრამ გამახარა ეხლა ვერ წარმოიდგენთ ისე. ეხლა დავურეკავ მე მივწერ თამუნას და როგორ უნდა ეს ყველაფერი არ ვიცი ზუსტად მასწავლის. ნახეთ რა საყვარელია. ჯვარი. ხო, ერთი წუთი მათე. ეხლა ამას აქეთ მინდა გავაკეთო კუთხე. ჯეჯერობით არა გვაქვს ხატების კუთხე და აქ ამაკ ხომე იმაზე თაროზე. წყნარი ის არის კი ნამდვილად ეს ადგილიც, რა ვიცი, ტელევიზორს მაინც ხშირად არც ავთავთ და თუ რაღაც არის ჩართული, ყოველთვის არის არ მოვთბილმე მათ ესე ან რაღაცა ეგეთი. დედა, უკვე ცუდი მივიდა მენის, ხო? კონფეტები, ხო? ცუდი მივიდა. ო, შეიძლება დედა. მიმი ეგეთი გოგო არის თუ ბიჭი არის, რა ვიცი. ჩემო მაგ მგონი ბიჭი არისო, მიმიო. მაინც მიმი იქნება ესა, ბიჭიც რო იყოს. დედა. შეოსახელია. დედა, გოგო თუ იქნება შვილები, კნუტები ეყოლება. ხო, გოგოს კნუტები ეყოლება. ამას დავდებ ახლა. ბიჭი, რო გაიდება ბიჭი თუ იქნება? ნება არაფერიც სადაც, ხო? ასე. და ისა დედიკუნა. კეთკაც შეიძლება ავიღოდეკა. არამდენი არა ჭამოსაჭმელი უნდა. მაშინ სათვალეს აღარ გავიკეთებ ხოლმე. და ჰა. მაშინ სათვალეს აღარ გავიკეთებ. ატარა უკეთ იქითაც ამაქვს ჩვენთვის ნაყიდი, იცი? დედა რაღაც გითხრა. დედა, ერთი წუთი მათ დავალაგოდი იყო. აი კითხეთი, დედა, ის დიდი იცი როგორია? როგორ? ეს დიდი მთლიანად კი არ იჭმევა გვახარ. აბა, შუაზე დაჭერილი. ეს კითხეთი. შეხედე. დედა,
ნახევარი შეგიძლია რომ შეჭრა. ხოდა შენს მეტად კიტკატი. ასე. ისე შენს მეტად კიტკატი და. კი. რამოდენს უნდა გედუახო ვიდეოსზე. სად არის? სად არის? რამოდენს დავდუახო? აი ჯეჯეობით 100 დავალაგებ. ამ წიგნებს რა ვიცი ეს სახარება არის, ვკითხულობ ხოლმე. დედა, ასე დაულაგებ. დედა. რამოდენს დავალაგო კიტკატი სად არის ის? ან შეიძლება რომ ეს პატარა კიტკატი სად არის? რამოდენს დავალაგო? კიტკეტი? არა, ის გამაკ შენახული ჯერ ვერ გაჩვენებდი. არ ამცალია. ვალეჩვა. ვალეჩვია. აი ესე ჯობია. ნახეთ, ჩემი თბილი რაღაცია. ლამაზად დავალაგე. ამასაც აქეთ დავდებ ესე. ეს მოთესის არის ამბები. და სიხარულის ცრემლებით წამომივიდა დღეს. სანთლებიც აქ. აი ესე ჩემო ძვირფასებო, ძალიან გამახარა თამუნა. ისეთი ძალიან გამახარა, ვერ წარმოიდგენთ თქვენ რა ვიცი. კიდე ვერ გადმოვცემ. ჩემო გოგო, ძალიან დიდი მადლობა ამ სიხარულისთვის. მიყვარხართ კოცნით ჩემო თბილებო და გემშვიდობებით დროებით. ეს იცით როგორი პომადაა, მთელ დღე ხომ ესვა, რო ვიყიდე მაგ დღეს წავისვდა, მთელი დღე მესვა და ძაღამოთი ცლივს გავიცალე. ჩემი პომადა, დროებით გემშვიდობებით.